ესე იგი, ვიწერთ ჩვენს ჩვენი სასაუბრო ციკლის თანამედროვე აზროვნება და ახალ აღთქმისეული ტექსტის შემდეგ მონაკვეთს. მინდა შეგახსენოთ, რომ სანამ ჩვენ უშუალოდ შევუდგებოდით იმის განხილვას, თუ როგორ უნდა დავინახოთ თანამედროვე აზროვნება, ისე რომ შევძლოთ შეუფარდოთ იგი ახალი აღთქმის ტექსტობრივ შინაარს. სანამ ჩვენ უშუალოდ დავიწყებდით ამ თემაზე საუბარს, ჩვენ გავიხსენეთ ის, თუ რა მიმართებაშია ჩვენი ქართული აზროვნება თუ მეტყველება. ამ შემთხვევაში ძნელია ამ ორი მომენტის ერთმანეთისგან განსხვავება. რა მიმართებაშია ჩვენი, ვთქვათ ასე, ქართული სინამდვილე, რა მიმართება შეიძლება იყოს და იქნას დანახული ეს სინამდვილე ახალ აღთქმისეულ ტექსტთან. და ჩვენ რამდენადაც მახსოვს, ჰქონდა საუბარი ისეთ სამ ქართულ სიტყვაზე, ქართულ სიტყვერ სამეულზე, შეიძლება ითქვას, როგორიც არის იდუმალება, საიდუმლო და ეს გარდაცვალება. და ხაზი გაუსვით იმას, რასაც შემდეგ უკვე შეიძლება უფრო მეტი და უფრო ღრმა მნიშვნელობა ჰქონდეს მთელი ჩვენი საუბრისთვის, რომ ისეთი ქართული სიტყვები, როგორც არის იდუმალება და გარდაცვალება, შეუძლებელია პირდაპირ ითარგმნოს ევროპული საქრისტიანოს ამა თუ იმ ენაზე. ესე იგი, იდუმალება ისეთ სიტყვა, რომ თუ თარგმნით მას, იქნებს რუსულად, გერმანულად, ინგლისურად თუ ფრანგულად, უნდა ვთარგმნოთ ისე, როგორც ითარგმნება საიდუმლო. აი, რუსულად რა, ერთის და მეორეც უნდა იყოს რა, ტაინა რა. თუმცა ქართული იდუმალება და საიდუმლო თავისი მნიშვნელობით ერთმანეთს სულაც არ უდრის. რა, როგორც ჩვენ ვთქვით და მინდა გავიმეორო, მთელი ადამიანური სინამდვილე ჩვენ შეიძლება დავინახოთ და უნდა დავინახოთ, როგორც საიდუმლოთა თავმოყრა, მაგრამ ყველა ეს საიდუმლო უკვე ეს საიდუმლო თავის დამბადებელ წყაროთ უნდა მივიჩინოთ ის, რასაც ქართულად ვითხვით, როგორც იდუმალებას. და ჩვენ დაუკვირდით, ამდენადაც მახსოვს, ისეთი ქართული სიტყვის შიდა სტრუქტურა, როგორიც არის საიდუმლო, რა. საიდუმლო, ესე იგი რა,
ის რაც გულისხმობს იდუმალებას. ვერც ერთ ენაზე ჩვენ ვერ თარგმნით. Იდუმალებას ისე, რომ ეს თარგმანი არ დაემთხვეს საიდუმლოს. რუსულად იდუმალება თუ საიდუმლო, ორივე იქნება დაენა. გერმანულად ორივე იქნება გეჰაიმნის. Ну, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ევროპულ ენაზე შეიძლება განმარტოთ შემდეგ უკვე, თუ რა იგულისხმება. ეს შემთხვევაში და მეორეში, მაგრამ ქართულს ეს განმარტება არ აღჭირდება. ქართული ენა ყველგვარი განმარტების გარეშე ხედავს ამ განსხვავებას. Და ჩვენ ამ ორი სიტყვის გარდა გავიხსენეთ ისეთი ქართული სიტყვა, როგორც არის გარდაცვალება. Და ამ შემთხვევაშიც ხაზი გაუსვეთ იმას, რომ ვერც ერთ ხაზს უსვა, ვერც ერთ ევროპული ენაზე და ევროპული ენები სწორედ საქრისტიანო ენებია, ვერ თარგმნით ამ სიტყვას ისე, როგორც გვესმის ეს ქართველებს, არა? და უშვათ ვინმე, რომელი ვიღაც ჩვენგანი გარდაიცვალა, არა? ვამბობთ, ნუ გარდაიცვალა, როგორ თარგმნით ამას რუსულად? Умерс кончался. Да, в принципе, игиве гамова ყველა სხვა ენაზე. Ქართული კი რას გულისხმობს? Რომ გარდაიცვალა, იმას კი არ ნიშნავს, რომ ვინც გარდაიცვალა, იმ საერთოდ შეწყვიტა არსებობა. გულისხმობს, რომ რა? მისი იმით, რასაც ჩვენ გარდაცვალებას უწოდებთ. ამ ადამიანმა და ცხოველზე არასოდეს არ ვამბობთ გარდაიცვალას. ამ ადამიანმა შესვალა, გარდაიცვალა მას ნიშნა, შესვალა თავისი არსებობის ფორმა და არსი. რა, ამ ქვეყნიური არსებობიდან ის გადავიდა სხვა არსებობაში. სხვანაირად გავიგოთ ქართული სიტყვა გარდაიცვალა, შეუძლებელია. Да арсерт ევროპული ენაზე ჩვენ ამგვარად ქართულ გარდაცვალებას ისე როგორც ვერ თარგმნით, ისე როგორც იგულისხმება ჩვენთან, როგორც ვერ თარგმნით, ვერც იდუმალებას და საიდუმლოს. რაზე მეტყველებს? Ну ჩვენი საუბრის თემა გვახსოვს თანამედროვე აზროვნება და ახალგაზრდული ტექსტი. თანამედროვე აზროვნება, გულისხმობთ რა თქმა უნდა ევროპულ აზროვნებას, რა თქმა უნდა ცდილობს ყოველ შემთხვევაში, ასეთია მისი ერთ-ერთი მაგისტრალური მიმართულება, ცდილობს დაინახოს და გამოთქვას ის, თუ რა შეიძლება გულისხმობდეს ქრისტიანულ წმენა. ანუ ის წმენა, რომელიც არსებითად განასხვავებს ერთმანეთისგან ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ არსებობას. და ამისთვის ევროპული აზროვნება, ევროპული ფილოსოფია პირველ რიგში მიმართავს იმას, რასაც რეფლექსია ეწოდება, რა? ფილოსოფიური რეფლექსია. Ну, რას ნიშნავს რეფლექსია? Ნიშნავს იმის უკვე განმარტებით და გაგების სურვილი დანახვას, რასაც გულისხმობს, რასაც თავისთავად გულისხმობს ქართული ენა, როცა იგი ლაპარაკობს იდუმალებაზე. და ხედავთ ჩვენ არსებით განსხვავებას ქართულ იმაზე, რასაც
ნომინაცია, ანუ დასახელება ეწოდება ნომენ ლათინურად ნიშნავს სახელს, რა. რომ ის რასაც ქართული ენა და მასთან ერთად ჩვენ ქართველები ვასახელებთ, რა, ნომინაცია, რა. ამ დასახელებულის, ნომინირებულის არსის გარკვევას უკვე საუკუნეების განმავლობაში ცდილობს ევროპული ფილოსოფიური რეფლექსია. რეფლექსია კი მუდამ ნიშნავს რა, რასაც გულისხმობს წინსართი, რე, რა, დაუბრუნდე იმას, რაც უკვე იყო ნომინირებული, ანუ დასახელებული. რაც გულისხმობს ყველაფერი ეს, მე მგონი ესეც ითქვა ერთ-ერთ ჩემს მოხსენებაში, მე უკვე ისტორიის, ქართული ისტორიის და არამხოლოდ ქართული, არამედ ევროპული ისტორიის სხვა ფაქტებზე დაყრდნობით შევეცადე იმის თქმას, რომ საქართველო წარმოადგენს ევროპის, ევროპული სინამდვილის, ევროპის როგორც მთლიანის ის განსახიერებას. და რა თქმა უნდა, თუ ამას ვამბობთ, მაშინ უნდა ისევ ვთქვათ, რა უნდა ვიგულისხმოთ სიტყვით მთლიანი. თუ გვახსოვს ჩვენ დაუკავშირეს ერთმანეთს ორი ისეთი სიტყვა, ტერმინი, როგორიც არის ინტენცია და ექსტენსია. ენდო ლათინურად ნიშნავს დაჭიმვას, გაფენას. ექს ნიშნავს რა, საიდანღაც, რა, და ინკი პირიქით. ესე იგი, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენში და ჩვენს ირგვლივ არსებული საიდუმლო იბადება იდუმალებაში, ესე იგი მოდის იდუმალებიდან, რა. ესე იგი, იდუმალე ჩვენი ადამიანური სინამდვილე გვესმის ინტენსიურად, ესე იგი, რა კი, როგორც საიდუმლოთა ის თავშესაყარი, რა, რომელიც იბადება იდუმალებაში, მოდის იდუმალებიდან. ესე იგი, ჩვენ თითქოს ჩვენს ენობრივ ხედვაში ვუბრუნებთ იდუმალებას იმას, რაც მისგან არის დაბადებული, რაც მისგან მოდის. ჩვენ თუ გვახსოვს, წარმოადგენთ აქ ისეთი თანამედროვე იტალიელი ფილოსოფოსის, როგორიც არის აბანიანო, ნაშრომი, წიგნი, რომელსაც ეწოდებოდა ფილოსოფიის სიბძნე. და იქ ეს ავტორი, აბანიანო, განიხილავს, შეიძლება ითქვას, მთელ თანამედროვე დასავლურ ფილოსოფიას. და იქ ჩვენ ნახეთ, რომ ლაპარაკი იყო უფრო სწორედ ამ ავტორს, აბანიანოს აქვს, ასე ვთქვათ, პოლემიკური საუბარი ისეთ 23 დასავლურ თანამედროვე ფილოსოფოსთან. იქ, რა თქმა უნდა, ამ ფილოსოფოსთან შორის არც ერთი ქართველი არ არის. მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ ნომინაციის, დასახელების დონეზე, ანუ ენობრივ დონეზე, რა, ჩვენ საქმე გვაქვს იმასთან,
შეიძლება ითქვას რის დანახვას, გააზრებას გულისხმობს მთელი არამხოლოდ თანამედროვე, არამედ შეიძლება ითქვას მთელი დასავლური ფილოსოფია თავისი არსებობის საუკუნეების განმავლობაში. დავინახოთ აი ეს განსხვავება ნომინაციასა, დასახელებასა და რეფლექსიას შორის. ქართული ასახელებს იმას, რის გააზრებასაც ცდილობს დასავლური აზროვნება არამხოლოდ მის თანამედროვე, არამედ საუკუნეებრივი არსებობის სიმანძილზე. ჩვენ, რა თქმა უნდა, დაუბრუნდებით ქართული ენის, შეიძლება ითქვას ქართული ენობრივი აზროვნების ამ უკვე ჩვენს მიერ ხაზგასმულ მომენტს თავის დროზე, ესე იგი მაშინ, როცა უფრო არსებითად, შეიძლება ითქვას უფრო დეტალურადაც შევეცდებით და ვინახოთ თანამედროვე აზროვნება, თანამედროვე დასავლური აზროვნება ისე, რომ შევძლოთ მისი ამ დასავლური, თანამედროვე დასავლური აზროვნების, ასე ვთქვათ, შეფარდება ძველ აღთქმასთან და დავსვათ კითხვა: რაც გვეუბნება ჩვენ ძველი აღთქმა იმის შესახებ, რასაც არსებითად ეხება თანამედროვე დასავლური აზროვნება, პირველ რიგში გულისხმობ ფილოსოფიურ აზროვნებას. მე დღეს მინდა წინსწრებით, იმიტომ რომ შემდეგში შემოგვიხდება უფრო არსებითად, უფრო დეტალიზირებულადაც ამ თემაზე საუბარი, შევეხებით იმას, თუ როგორ შეიძლება აი მთელი ის დასავლური აზროვნება, რომელსაც აი ჩვენს მიერ უკვე ხსენებული აბანიანო ასე ფართოდ ხედავს და ხედავს ის, რომ შეუძლებელია რომელიმე ის მოაზროვნე გამოაკლო იმას, რასაც ჩვენ თანამედროვე დასავლურ აზროვნებას უწოდებთ, რა. როგორ შეიძლება შეუფარდოთ იგი წინა ახალ აღთქმისეულ ტექსტს და დავსვათ კითხვა: თუ კი ჩვენ დავინახავთ ახალ აღთქმის, შევეცდებით დავინახოთ ახალ აღთქმისეული ტექსტი აი თანამედროვე აზროვნებაზე დაყრდნობით, რა, რას გვეუბნება ახალ აღთქმისეული ტექსტი ისეც, რო რისი, ასე ვთქვათ, ну, ეხმაროთ მეტაფორულად გადატანით იმ შრომებით ეს სიტყვა, რისი თარგმნა ჩვენ, რასი თარგმნასაც ჩვენ შევძლებდით თანამედროვე აზროვნების ენაზე. მაგრამ როგორ მოახერხოთ ის, რომ ეს უზარმაზარი მასივი თანამედროვე დასავლური აზროვნებისა შეუფარდოთ ძველ
ძველი ძველ აღთქმა, ძველ აღთქმისეულ ტექსტს. აუცილებლად მოგიხდება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აი, დავინახოთ თანამედროვე დასავლურ აზროვნებაში რაღაცა ბირთვი. ისეთი ბირთვი, რომელზე დაყრდნობითაც ჩვენ შევძლებდით ძველ აღთქმისეული ტექსტის შინაარსის, შეიძლება ითქვას ასე, თანამედროვე ენაზე გადატანას, თარგმნას. როგორ უნდა დავინახოთ ჩვენ თანამედროვე აზროვნება, აი ამგვარად, რომ ეს შესაძლებელი გახდეს. ჩემს აზრით, ამისთვის საჭირო იქნება დავინახოთ აი თანამედროვე დასავლური აზროვნება ისეთ ცნება კონცეფტზე დაყრდნობით, როგორიც არის ველის ცნება კონტექსტზე, კონცეფტი. რას ნიშნავს? მეცნიერულ და ფილოსოფიურ აზროვნებაშიც ველი. დავინახოთ გარკვეული შინაარსი ველის ცნებაზე დაყრდნობით, ნიშნავს გამოვყოთ ამ შინაარსში, რაღაცის შინაარსში, რაც ჩვენ გვაინტერესებს, გამოვყოთ. ცენტრი, ისეთი ცენტრი, რომელშიაც აი ამ ჩვენთვის საინტერესო მოვლენის არსია კონცენტრირებული და დანარჩენი ყველაფერი კი მივაკუთროთ ამ ველის პერიფერიას. ასეთია ველის კონცეფტი. თუ ჩვენ ასე მოიქცევით, მაშინ ჩვენს აზრით თანამედროვე დასავლურ აზროვნებაში უნდა გამოვყოთ აი ასეთი, თუ შეიძლება ითქვას, ასეთი ცენტრი. აი თანამედროვე დასავლური აზროვნების ერთი ცხრი, ეს არის ის აზროვნება, რომელსაც ეფუძნება ფსიქოანალიზი, ანუ ფრეიდისტული მოძღვრება, შეიძლება ითქვას, არამხოლოდ ადამიანის ფსიქიკაზე, არამედ ადამიანზე, შეიძლება ითქვას. ერთი მხრივ, მეორე მხრივ კი ის აზროვნება თანამედროვე დასავლური აზროვნებისა, რომელსაც ძალიან ფართოდ და ძალიან, შეიძლება ითქვას, თავისუფლად თუ შეიძლება უწოდოთ ეგზისტენციალისტური აზროვნება. ესე იგი, ერთი მხრივ ქვეცნობიერება, როგორც ფროიდისტული ფსიქოანალიტიკური არსებობისთვის აზროვნების წამმართველი ცნება კონცეფტი და მეორე მხრივ ეგზისტენციის ცნება კონცეფტი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ხაზი გაუსვათ ორ მომენტს. პირველი, რომ შეუძლებელია წარმოვიდგინოთ თანამედროვე დასავლური აზროვნება ფროიდის გარეშე, ფსიქოანალიზის გარეშე, ანუ იმ აზროვნების გარეშე, რომელიც ეფუძნება ქვეცნობიერს, როგორც ცნებასა და ცნება კონცეფტს. მეორე მხრივ, ასევე შეუძლებელია წარმოვიდგინოთ თანამედროვე აზროვნება იმის გარეშე, რომ იგი არ დაეფუძნოს ეგზისტენციის ცნებას. ნუ წინას არ ვიტყვით, რომ ეგზისტენცია, ესე იგი, ეს არის გვიანდელი შუა საუკუნეების ტერმინი, რომელიც ნიშნავს უბრალოდ არსებობას. ეგზისტენცია ნიშნავს არსებობას.
გულისხმობს პირველ რიგში ადამიანის არსებობას. ასევე ძისრებით ვიტყვით, რომ იმისთვის, რომ ჩვენ ერთი მხრივ დავინახოთ თანამედროვე დასავლური აზროვნების, პირველ რიგში გულისხმობს ფილოსოფიური აზროვნების, აი ეს ცენტრი, ის ცენტრი, რომელიც გამოხატულია ქვეცნობიერისა და ერთი მხრივ ქვეცნობიერისა და მეორე მხრივ ეგზისტენციის დაპირისპირებით იმისთვის, რომ დავინახოთ ეს ცენტრი და ამ ცენტრზე დაყრდნობით შემდეგ შევეცადოთ იმის დანახვას, თუ რას გვეუბნება ახალგაზრდული ტექსტი ადამიანის შესახებ. რატო ადამიანის შესახებ? იმ დროს, როცაც შეიძლება ითქვას ახალგაზრდული ტექსტი ჩვენ გვილაპარაკება, გვესაუბრება არამხოლოდ ადამიანზე, არამედ სინამდვილეში მისი მთელი მოცულობით, როგორც ამ ქვეყნიურ, ისე ამ ქვეყნიურ სინამდვილეზე. საქმე ისაა, რომ თანამედროვე აზროვნებაც კონცენტრირებულია ადამიანზე. და ჩვენ ამაზე ჰქონდა საუბარი. შეიძლება ითქვას, რომ ფართო გაგებით თანამედროვე აზროვნება, ეს არის ანთროპოლოგიური აზროვნება, ესე იგი ადამიანზე, ადამიანზე კონცენტრირებული აზროვნება. და როგორც ფროიდისტული ქვეცნობიერი, ისე ეგზისტენციის ნება სწორედ ადამიანის განსხვავებული ასპექტებიდან დანახვას გულისხმობს. მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ ეს შევძლოთ, ამისთვის მოგიხდება ისეთი ნაბიჯის გადადგმა, რომელიც ჯერ არ გადადგმულა არც ქვეცნობიერისტული, თუ შეიძლება ითქვას, ანუ ფროიდისტული აზროვნების მხრიდან, არც ეგზისტენციალისტური აზროვნების მხრიდან. ჩვენ და ამას წინსრებით ვამბობთ, მოგიხდება ქვეცნობიერის როგორც ცნება კონცეფტის, როგორც ცნება საპირისპიროდ შემოვიტანოთ ჩვენს საუბრებში და გულისხმობა ჩვენს აზროვნებაშიც უკვე ქვეცნობიერის საპირისპირო ცნება, ზეცნობიერის სფერო. და დავინახოთ ადამიანური სინამდვილე აი ქვედა ზეცნობიერის აი ურთიერთ მიმართების თვალსაზრისით. მე მგონი დღეს შეიძლება ამით დავამთავროთ ამ თემაზე საუბარი და შემდეგში აი იმას, რაც დღეს წინსრებით ითქვა, ჩვენ მოგიხდება უფრო გაშლილი სახით ამაზე საუბარი.